გივი ჭიჭინაძის ლექსი დეკემბერი. წუხს ბებერი დეკემბერი, ველი ახალწელსო, რომ გვეწევა ნაცვის ხესთან, ერთად შევკრავთ ლამას წრესო. ლექსის თქმას და ცეკვა თამაშს ვეღარავინ დამასწრებსო, საჩუქრებიც მე შემხვდება, რას დავუთმო ფაბასხვებსო. ვიშ რას ამბობ, იცინიან ციმციმელა ფიფქებიო, იანვარი რომ დადგება, შენ აქ სადღა იქნებიო. სკოლიდან მოცნცულებდა პაწაწკიტელა თინა, თოვლი ბარდნი და ქარბუქი ეღობებოდა წინა, როგორც მზე ქალა გაცივდა, რომ არ გაცივდეს თინაც. დედიკომ თინას ჩააცვა, რაც შეიძლება თბილად. და ახლა სახლში მისვლამდე თბილად ჩაცმულმა თინამ, შარაგზის მარცხნივ მეზობლის ეზოში შეირბინა. შეატყობინა მზე ქალას, რა მისცეს გაკვეთილად. ურჩია, როცა ადგები, შენს ჩაიცვიო თბილად. ციკოს თოვლის პაპა. ახალ წლამდე ცოტა დარჩა, მოადგება აგერ მთებს, მუხის ძირას ციყვი ციკო, თოვლის პაპას აკეთებს. მოაგროვა სამი გუნდა, არ დასჭირდა წვალება. ორცალ კერკეთ კაკალს უდებს თოვლის პაპას თვალებად. ტანზე კოხტად ჩაურიგა, ყავისფერი ღილები. განამართლა ღილებია, გაკროლილი თხილები. სტაფილო აქვს ცხვირის ნაცვლად, ციკო მართლა არ ხუმრობს, მხოლოდ ქუდი ვერ იშოვა, თავზე რომ დაახუროს. ფუღუროსკენ გაეშურა, იქნებ რამე მოძებნოს. თოვლის პაპა მარტო დარჩა და თავისთვის ოცნებობს. მალე ქუცაც დავიხურავ, ხელში ჯოხსაც დავიჭერ. სულ პირველი მე გავიგებ ახალი წლის ნაბიჯებს. უცებ მართლა ნაბიჯების ხმა მოისმა შორიდან. გაუკვირდა თოვლის პაპა, ნუ თუ უკვე მოვიდა. მაგრამ არა, ახალი წლის ნაბიჯები როდია. ეს კურდღელი ამბაკო და თაგვი თენგო მოდიან. დაინახეს თოვლის პაპა, რა გგონიათ რა მოხდა? ცოტა ხანში, როცა ციკო ხიდან დაბლა ჩამოხდა. იქ რაც დახვდა დამშვიდებით, აბა როგორ უცქიროს. თოვლის პაპა უღილებოდ, უთვალებოდ, უცხვიროდ. ბიჭოს რა თოვლი მოვიდა, ნეტავს საიდან მოვიდა, იმდენ ხანს დააგვიანა, ალბათ ძალიან შორიდან. აუ რამდენი ფიფქია, ფიფქები ქარში მიქრიან, ასე ლამაზი თუ იყო ზამთარი არც მიფიქრია. ეი ბეღურავ მავთულზე, მობუზული რომ ზიხარო, ჩემს აივანზე მოფრინდი, საკენ კი გადმოგიყარო. ცოტათი გათბი, დანაყრდი და მერე ერთად ვიხაროთ. ზღაპრის გუდა